ოკუპირებულ აფხაზეთში ახალი კორონავირუსით მეოთხე ადამიანი გარდაიცვალა. 54 წლის მამაკაცი ლაბრას მცხოვრები იყო. ეს სოფელი ოკუპირებული ოჩამჩირიდან 14 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს და ძირითადად ეთნიკური სომხებით არის დასახლებული. ვინაიდან ინფიცირების წყაროს მოძებნა ვერ მოხერხდა, სეპარატისტებმა ლაბრას ჩაკეტვის გადაწყვეტილება მიიღეს. სოფელში 14 დღიანი კარანტინი გამოცხადდა. Ბოლო ერთი თვის მანძილზე ოჩამჩირის რაიონში კორონავირუსის 12 დადასტურებული შემთხვევა ჰქონდა. ამ პაციენტის დაღუპვის შემდეგ მოსახლეობის შემოწმება მიმდინარეობს. ამჟამად ოჩამჩირიდან კიდევ ერთი პაციენტი გუდაუთაში COVID ცენტრში მკურნალობს. 31 ივლისამდე, სანამ მდინარე ფსოუზე საქართველო-რუსეთის სახელმწიფო საზღვარი ჩაკეტილი იყო, ოკუპირებულ ანკლავში კორონავირუსის 84 შემთხვევა იყო დადასტურებული. აქედან 37 გამოჯანმრთელებული, 3 კი გარდაცვლილი იყო. 1 აგვისტოდან ფსოუ რუსი ტურისტებისთვის გაიღო და 26 აგვისტოს მონაცემებით აფხაზეთში კორონავირუსის უკვე 274 დადასტურებული შემთხვევაა. 115 გამოჯანმრთელ და 4 გარდაიცვალა. გუდაუთის ჰოსპიტალში ამჟამად 3 კრიტიკული და 2 მძიმე პაციენტი ჰყავთ. მხოლოდ 26 აგვისტოს ინფიცირების 12 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ანკლავში არ ყოფნით ექიმები და სასწრაფო დახმარების სამსახური გამოძახებებს ვერ აუდის. სოხუმელმა ექიმმა უკმაყოფილო მოსახლეობას მოუწოდა სასწრაფოს დისპეჩერებს და ექიმებს ნუაგინებენ. Если диспетчер будет задавать, ну, как скажем так, много вопросов, будьте добры, не возмущайтесь. Ту диспетчери ბევრ კითხვას გისვამთ, კეთილინებით და ნუბრაზდებით. მოусმინეთ და პრობლემაზე დეტალურად მოუყევით. ეს საშუალებას გვაძლევს გადავანაწილოთ გამოძახება და ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება დახმარება, პირველ რიგში მათ აღმოუჩინოთ. ეს კადრები ოკუპირებულ სოხუმში 24 აგვისტოს არის გადაღებული. რუსეთის ტურიზმის ფედერალური სააგენტოს ცნობით, 2020 წლის აგვისტოში პანდემიის პირობებში რუს ტურისტებში თურქეთის შემდეგ ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულება ანექსირებული ყირიმი და ოკუპირებული აფხაზეთია. ანკლავის მიმართულებით რუსეთმა სარკინიგზო მოძრაობაც აღადგინა და ინიშნა ახალი რეტრომატარებელი ტუაფსე გაგრა. ამ ყველაფერმა ოკუპირებულ აფხაზეთში ტურისტების რაოდენობა და ეპიდემიის აფეთქების ალბათობა კიდევ უფრო გაზარდა. მოსკოვის გეგმით, იმ შემთხვევაში თუ ანკლავში კორონავირუსის მორიგი აფეთქება მოხდება, ინფიცირებულებს რუსეთში, სოჭის, ადლერისა და დაგომისის საავადმყოფოებში გადაიყვანენ.